დღეს ვეხმობულეთის გამგეობა მუნიციპალიტეტის 2016 წლის ბიუჯეტის პროექტში შეტანილი ცვლილებები დასამტკიცებლად საკრებულოს წარუდგინა. შედეგად ვეხმობულეთის ბიუჯეტი ეკონომიების ხარჯზე 8300 ლარით შემცირდა. გამგეობის ბალანსერი ცხული აიპების დაფინანსება არ გაზრდილა, თანხების პრიორიტეტების მიხედვით გადანაწილდა. ინფრასტრუქტურულ პროექტებზე 8,97,282 ლარი გაიწერა. წინა საარჩევნოდ ხელისუფლება ეცდება, რომ ბიუჯეტში შეიტანოს ცვლილებები ისეთ ადგილებს, სადაც არ მიესრულება და მოსახლეობა ელემენტარულად არ უშვებს გამგებელს და საკრებულოს, რომ მივიდეს იქ და თუნდაც საარჩევნო კომპანია ატაროს და ისეთ სამსახურებს, რომლებიც მთელი წლის განმავლობაში იყო დაგეგმილი ბიუჯეტი, შეუმცირეს ბიუჯეტი და ამ ხარჯზე გაზარდეს ბიუჯეტი 1,200,000 დაახლოებით, 1,200,000-დან 750,000 მოხმარდება ინფრასტრუქტურულ ღონისძიებას. ფაქტიურად, რაც ბიუჯეტის ცვლილებაზე ქონდა, ეს ყველა დაგეგმილი არის ეკონომიის ხარჯი. ასიგნების ხარჯი, რომელიც სამსახურებში იყო ეკონომია, კაპიტალურიდანაც 853,000 ლარი იყო ეკონომია, რომელიც ის ღონისძიებები დაგეგმით. დამატებით არაფერი არ დაემატა.